მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თუ არ გინდათ გამოტოვოთ ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენები მიმდინარე რამდენიმე კვირის და თვის, ამ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ. მიმდინარე წლის 13-14 დეკემბერს ჯითასთა ტექნოპარკის ორგანიზებით გაიმართა Travel Tech ჰაკათონი, სადაც ჩვენი პროექტი გრივიკო აღიარებულ იქნა რჩეულ გუნდად. რჩეული გუნდი გახდა Ibis Styles სასტუმროსა და საქართველოს ტურიზმის ასოციაციის მიერ. რაც გულისხმობს იმას, რომ Ibis Styles ჰოტელი იქნება ჩვენი პირველი პარტნიორი. ახლა რაც შეეხება შემდეგ ინფორმაციას. მიმდინარე წლის 22 დეკემბერს ჩვენი პროექტი გრივიკო ასევე მონაწილეობს ჯიტას მიერ ორგანიზებულ სტარტაპ ინკუბატორში, რომელიც რამდენიმე თვეა უკვე ხორციელდება და 22 დეკემბერს იქნება დემო დღე, სადაც ჩვენ წავრთქებით ძალიან ბევრი ადამიანისა და ინვესტორის წინაშე. იმისათვის, რომ ყველაფერი ჩვენთვის წარმატებულად დასრულდეს, რა თქმა უნდა, საჭიროა თქვენი აქტიურობა. გამოიწეროთ გრივიკოს სოციალური ქსელები და ასევე გაუზიაროთ ის თქვენს მეგობრებს და იმ ადამიანებს, ვისაც შეიძლება ეს დაინტერესოს. და ეს ყველაფერი არ არის. ასევე როგორც ჩემი წინა ვიდეოებიდან გაიგეთ, ჩვენმა კომპანია გრივიკომ დაიწყო უკვე პრესეილი, რაც ნიშნავს შემდეგს, რომ ნებისმიერ თქვენგანს, ვინც უკვე იცით ჩემს ამ პროექტზე, ან ვინც არ იცით და ასევე იმ ადამიანებს, ვისაც შეიძლება ეს დაინტერესოს, თითოეული ხის სპონსორობა შეგიძლიათ მხოლოდ და მხოლოდ 150 ლარად. თქვენ ჩვენი პლატფორმის მეშვეობით ყიდულობთ ხის სპონსორობას, ჩვენ ვრგავთ აი ამ ხეებს გაზაფხულის დროს და შემდეგ თქვენ ყოველწლიურად იღებთ შემოსავალს აი ამ დარგული ხეებისაგან. ამაზე რა თქმა უნდა მე დეტალურად გესაუბრებით ნებისმიერ მსურველს, ვინც პირადში მომწერთ, დამიკავშირდებით, ან თუნდაც გაუზიარებთ ამ ვიდეოს თქვენს სანაცნობო წრეს. ასე რომ ველი თქვენგან გამოხმაურებას, წარმატებებს გისურვებთ.